გამარჯობა ძვირფას საზოგადოება. ტრადიციულად ყოველი წლის ბოლოს ჩვენ საუბრობთ იმ აქტუალურ თემებზე, რომლის შესახებაც ღვთისმსხალობით გქონდა საშუალება გვესაუბრა, ასევე გარკვეულწილად დაგვეწერა ჩვენს საიტზე, ჩვენს Facebook გვერდებზე. მადლობა ყველაფრისთვის, ღმერთს, მადლობა იმ გავლილი წლისთვის და გსურს ერთგვარი მცირედ ისეთი მოკლე შეფასება გავაკეთოთ იმ ძირითადი მოვლენების უფრო სარწმუნოებრივი საკითხებს ეხება, რასაკვირველია ეს მოვლენები, რომლებიც საინტერესო იყო ჩვენთვის და ვფიქრობ ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის ასევე საინტერესო იყო ეს თემები. ჩვენ შარშან თქვით და ადრეც თქვით ამის შესახებ, რომ ათონის მთაზე არსებობს ასეთი ტრადიცია. ისინი ამბობენ, რომ გასული წელი იყო უკეთესი. ხო, რასაკვირველი ამას აკეთებენ წმინდა ეკლესიურ სწავლებაზე დაყრდნობით, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ ეკლესიური სწავლების მიხედვით ბოლო ჟამს უფრო გაძლიერდება საცდურები, ბოლო ჟამს უფრო გართულდება ქრისტიანებისთვის ცხოვრება, ნებები გაძლიერდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ამას ფაქტობრივად ვხედავთ. ეხლა მე შემიძლია როგორც სუბიექტური ვიყო, ასევე ობიექტური ამ შეფასებაში, როდესაც მე მაგალითად გავლილ წელს ვუყურებ და ვაფასებ სხვა წლებთან შედარებით, ვფიქრობ, რომ ეს უფრო უარესი იყო. მართლაც იყო გარკვეულწილად იმ სულიერ თვალსაზრისით. ეხლა ჩვენ ვაკვირდებით ისეთ ასპექტებს ადამიანების ქცევის, ადამიანების სარწმუნოებრივი გამოვლინებების, ასევე ზოგადად სოფლიოში სარწმუნოებრივი გამოვლინებების ვცდილობთ ყურადღება მივაქციოთ იმ გამოცემებს, უცხოურ საიტებს, მართლმადიდებულ საიტებს, მოძღვრებს, რომლებიც ავტორიტეტულ მოძღვრებს მათ შორის, რომლებიც საუბრობენ ამ ბოლო ჟამის შესახებ, იმ გამოწვევების შესახებ და სოფლიოში და შესაბამისად აქედან გამომდინარე გარკვეულ დასკვნებს ვაკეთებ. შეიძლება ეს არ იყოს ზუსტი, შეიძლება ბევრი ადამიანი არც გეთანხმებოდეს და ეს სრულიად მისაღებია, რასაკვირველია, ჩვენ არ გვაქვს ამის არანაირი რაღაც ზედმეტი ამბიცია. მაგრამ ჩვენ ვხედავთ და მე პირადად ვხედავ, რომ გართულდა უფრო ცხოვრება, მე ვხედავ, რომ ახალგაზრდებს განსაკუთრებით უჭირთ ეკლესიური ცხოვრების დაწყება, ეკლესიურ ცხოვრებაში ჩართვა. მოიმატა საცდურებმა, მოიმატა უიმედობამ ერთგვარმა, რადგანაც ჩვენ დავინახეთ ამის წინ გადაცემაც ჰქონდა ნიჰილიზმთან დაკავშირებით, ჩვენ ხდელმონაზონ სერაფიმ როუზის ნაშრომების მიხედვით გავაკეთეთ ესეთი გადაცემაც და პატარა სტატიაც, სადაც განვიხილეთ სწორედ ეს მოვლენები, რომელიც მახასიათებელია თანამედროვე ახალგაზრდებისთვის, თუ რაში ხარჯავენ ისინი ძირითად ენერგიას, რაში ხედავენ გამოსავალს და ამ პროგრესისტულ ამაქვეყნიურ დამოკიდებულებაში, რომელშიც ისინი ჩაერთონ იდეოლოგიების მეშვეობით და განსაკუთრებით აქ ლიბერალიზმი უნდა ვახსენოთ, ბუნებრივია ჰუმანიზმი უნდა ვახსენოთ, თუნდაც კონსერვატიზმი გარკვეულწილად, როდესაც ის აჭარბებს თავის ფუნქციას და არა რეალურ კონსერვატიზმს წარმოადგენს, არამედ იდეოლოგიას, რომელიც ეკლესიური სწავლების ნაცვლად საკუთარ იდეოლოგიურ მოსაზრებებს აყენებს. ჩვენ ასევე ძალიან დაგვაინტერესა სოციოლოგურმა გამოკითხვამ ერთ-ერთ ქვეყანაში, რომელშიც თუ ადრე ყველაზე დიდი შიში, რომელიც ახალგაზრდა ზოგადად ადამიანებს ჰქონდათ, იყო დაკავშირებული სიკვდილის შიშთან, დღეს ეს შეიცვალა და ერთ-ერთი მთავარი შიში ცხოვრებაში ეს გახდა ადამიანის ცხოვრებაში ეს ცხოვრების საზრისის გაუგებრობა, ანუ როდესაც ადამიანებმა ვერ გაიგეს რა არის ცხოვრების საზრისი. ეს ძალიან რთული პრობლემაა, ასევე ჩვენ ვნახეთ უამრავი სტატიები, მათ შორის ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებული არაერთი ვიდეო ჩანაწერი, სადაც ჩვენ ვხედავთ პირდაპირ, რომ მოიმატა სტატისტიკა თვითმკვლელობის, ხშირად ადამიანები მიმართავენ ამ კითხვით ხელოვნურ ინტელექტს მათ შორის და ესეც დიდი გამოწვევაა ბოლო დროის ხელოვნური ინტელექტი ასევე დიდი პრობლემაა ჩვენ ეს
დავინახეთ რელიგიური კუთხითაც, ზოგადად ჩვენ ასევე ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ გაჩნდა გარკვეული აპლიკაციები, საიტები, თვითონ ხელოვნური ინტელექტის სხვადასხვა ვერსიები, სადაც პირდაპირ არის text to Jesus, ანუ მიწერე იესოს, ანუ ესაუბრე და ადამიანები პირდაპირ ხელოვნურ ინტელექტს მიმართავენ როგორც ღვთაებას, პირდაპირ რჩევებით მიმართავენ, ელოდებიან პასუხს, გაჩენილია ნდობა ამ ხელოვნური ინტელექტის მიმართ და იქ ბუნებრივია გარკვეული სასწაულები, საუბრები, ხატები და ერთი სიტყვით ამ ხიბლმორეულ სამყაროში სრულიად ჩაფლულია კაცობრიობა, ყოველ შემთხვევაში ახალგაზრდებთა დიდი ნაწილი და ეს პროცენტული მაჩვენებელი სულ უფრო მატულობს. რაკაც ხედავთ ჩვენი ბოლო ჟამის საცდურებს, რომელიც ვლინდება ამ ხელოვნური ინტელექტის საშუალებით. ჩვენ ხედავთ, რომ ხელოვნურმა ინტელექტმა დაიწყო ასე მუშაობა ეკუმენისტური კუთხით. ჩვენ დავინახეთ ის ფაქტები, როდესაც დაუსვეს კითხვა ხელოვნურ ინტელექტს, აი რა არის გამაერთიანებელი ყველა რელიგიის და მან შემოგთავაზა გარკვეული ვერსია, შესაბამისად ამ ვერსიებს შემდეგ უკვე ეკუმენისტურ საბჭოებზეც იყენებენ როგორც პრაქტიკულ საშუალებას გამოსაყენებლად იმისა, რომ დაამტკიცოს თითქოს ერთობა და რომ ერთი ღმერთია და მხოლოდ ყველანი ერთად ვემსახურებით ერთ ღმერთს და ყოველგვარი დოგმატური ნაირსახეობა ზედმეტობა და მიუღებელია დღევანდელი დროისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ასევე დავინახეთ ის, რომ ხელოვნური ინტელექტი მართვადია, რომ ის არ ემსახურება არანაირად მართლმადიდებლურ შეხედულებებს და ამის წინ შეხვდა ასევე ესეთი ვიდეო, სადაც მართლმადიდებელი მღვდელი ბულგარეთიდან ის აძლევს ასეთ დავალებას, ასე რომ ვთქვათ, ანუ აჩვენებს ვიღაცის მიერ დავალებას, რომელიც მისცა ხელოვნურ ინტელექტს და თხოვა, რომ გამოესახა მართლმადიდებელი დედა შვილი ხატების ფონზე და დაელოდა რა გამოსახულება გამოჩნდებოდა და შემდეგ თქვა, რომ ხელოვნური ინტელექტი კათოლიკიაო და სურათი რომ ვნახეთ, მართლაც გარეგნულად ეს ადამიანები მართლმადიდებლური გამოიყურებოდნენ, თითქოს შესამოსელით, თავსაფრით, უკანა ფონზე მართლმადიდებლური ხატები ჩანდეს, მაგრამ ხელი ეჭირა როგორც კათოლიკებს უჭირავთ ხოლმე შეთყობებული ლოცვის დროს და ბუნებრივია აქ თქვა, რომ ხელოვნური ინტელექტი კათოლიკიაო, ანუ პაპისტურია. რადგანაც პაპიზმზე ჩამოვარდა საუბარი, ჩვენ უნდა ვთქვათ ასევე, რომ ამ წელს განსაკუთრებულად ორი დიდი მოვლენა მოხდა ეკუმენისტური კუთხით და ერთი პერენიალისტური კუთხით. პირველი ალბათ დავიწყებ იმით, რომ ივლისის ბოლოს იყო ეკუმენისტური შეკრება, სადაც პირდაპირ გაგვაოცა კონსტანტინოპოლის პატრიარქმა, იგივე სტამბოლის პატრიარქმა თავისი გამოსვლით და მან ასეთი რამე თქვა, რომ არსებობს ერთი უნივერსალური ჭეშმარიტება, რომლის ირგვლივ არის 4 სვეტი და ეს 4 სვეტი არისო, ერთი არის ღვთაებაო, მეორე არის მუჰამედი, შემდეგ ბრაჰმა და შემდეგ არის წმინდა სიცარიელე, აი რაღაცა ესეთი მსგავსი 3 სვეტია და ამ სვეტებით თითქოს გამოხატეს და ამბობენ, რომ ეს 4-ვე სვეტი ფლობს ჭეშმარიტებას, არაფერი იქ შესაცვლელი არ არის, მათ აქვთ უკვე ყველაფერი იმისათვის, რომ ზემოთ აღემართონ და ისინი იყო შედარებული როგორც აი თითქოს 4 მიმავალი გზა მწვერვალისკენ და რომ ერთია მაგ მიზანი, ერთია საშუალებაც და შესაბამისად, როდესაც ამ ცენტრის აბსოლუტური ჭეშმარიტების ირგვლივ ტრიალებს, სადაც ცენტრში არის ეს უცდომელი აბსოლუტი, იმის ირგვლივ ყველა ჭეშმარიტება ასევე ჭეშმარიტია და კერძოდ აქ
ის გულისხმობს როგორც მართლმადიდებლობას, კათოლიციზმს, პროტესტანტიზმს, იქ ინდუისტურ რელიგიას, მუსლიმებს, სხვადასხვა განშტოებებს და ყველა აქვს ჩამოთვლილი და ამბობს, რომ ეს არის გამოსავალი. იგივე პერენიალიზმის სწავლება, ჩვენ პერენიალიზმის შესახებ არ შევჩერდებით ახლა, გქონდა ამის შესახებ გადაცემები, როგორც ინდივიდუალურად ჩვენ საქართველოში, ასევე ჩარტები გქონდა ამერიკაში. რადგანაც ამერიკაზე ვსაუბრობთ, ასევე საინტერესო ის არის, რომ დიდი რაოდენობა პროტესტანტების ექცევიან მართლმადიდებლობაზე, ამერიკაში განსაკუთრებით. არ ვიცი ეს რასთან არის დაკავშირებული, მაგრამ აი მართლმადიდებლურ საიტზე რომ ვსაუბრებით, გვაქვს კონტაქტი ამერიკელ სამღვდელოებასთან და მეგობრებთან, იქ ეს ტენდენცია შეინიშნება. და საინტერესოა, რომ ზუსტად უფრო მეტად პროტესტანტების წრიდან გადმოდიან მართლმადიდებლობაში. ძალიან უყვართ წმინდა მამები, სულიერება და ერთვებიან სულიერ ცხოვრებაში. ეს რასაკვირველია, უფრო დადებით ასპექტად შეგვიძლია მივიჩნიოთ, რაც ხდება ბოლო წლის განმავლობაში მთელ მსოფლიოში. ასევე შეინიშნება ევროპაშიც, მათ შორის ინგლისშიც, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, იქაც მართლმადიდებლური რამოდენიმე უდლის პოსტი წავიკითხე და ვიდეო ჩანაწერი, სადაც ასევე საუბრობენ, რომ არის გარკვეული ტენდენცია, რომ ადამიანები ანგლიკანური ეკლესიიდან გადადიან მართლმადიდებლობაში. ესეც გასაკვირველია ჩვენთვის სასიამოვნო და პოზიტიურია სულიერი გაგებით. საინტერესო იყო, ასევე აუცილებლად უნდა ვახსენოთ ეს ბოლო დროის უკვე შეხვედრა კონსტანტინოპოლის პატრიარქის პაპთან, რომელიც კონსტანტინოპოლში, სტამბოლში გაიმართა ნიკეის კრების საპატივცემლოდ, ესე როგორც ისე მათ დაარქვეს ეს ამ შეხვედრას. ამ შეხვედრის დროს წაიკითხეს მწამსი, რომლის დროსაც არ ახსენა რომის პაპმა ფილიოკვე, ანუ და ძისაგან გამოსვლა, რომელიც დამატებული აქვთ მათ. ეს გარკვეული წრეებში კათოლიკებში და არა მარტო კათოლიკებში, ასევე მართლმადიდებლებში გამოიწვია თითქოს აი ერთობა შედგა, ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ მათ არ უარყვიათ ეს ფილიოკვე, ესეც მნიშვნელოვანია, უნდა ვიცოდეთ და რომც ახლა გამოიტყვათ ესეთი აზრი და მოსაზრება, თითქოს ფილიოკვეს უარყოფთ, ეს იმას არაფერს არ ნიშნავს, რადგანაც პაპის პრიმატი უფრო მაღალია, მათ პაპს შეუძლია თქვას, რომ დღეს ასე სურდა, ასე იყო საჭირო და ეს პაპისტურ ეკლესიაში მიღებული ფორმაა და ასე რომ მართლმადიდებლები არ უნდა შევცდეთ ამასთან დაკავშირებით. იქ მთავარია მაგათთვის პაპის პრიმატი, პაპის უცდომელობა, როდესაც კათედრიდან საუბრობს და შესაბამისად არავითარი უარყოფა ამ ფილიოკვეს ან სხვა რაიმე დოქტრინების, რომელიც პაპისტებს აქვს, როგორც უდიდესი ერესის წარმომადგენლებს, არაფერი მსგავსი ბუნებრივია არ მომხდარა. ზოგადად ეს ეკუმენიზმი არის ერესთა ერესი, როგორც ვიცით ჩვენ წმინდა მამებისგან, თუ ერთობაზეა ლაპარაკი, აქაც კითხვები ისმის, რაღა პაპისტებთან ერთობაზე ფიქრობს კონსტანტინოპოლი, როდესაც აქ შიგნით მართლმადიდებლურ ადგილობრივ ეკლესიებთან არის დაძაბული ურთიერთობა, ზოგიერთთან მათ შორის რუსეთის საპატიო კოსთან მაგალითად არ აქვს კავშირი. ახლა გაწყვეტილია სხვადასხვა ეკლესიებში შეაქვს სხვადასხვა ინიციატივები, რომელიც არაფერს სხვას არ ემსახურება თუ არა სქიზმურ მიდრეკილებებს და იწვევს განხეთქილებებს და ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, როდესაც თითქოს ვამბობთ ერთობა, სიყვარული და ასე შემდეგ, მაგრამ შინაგანად პირიქით მიმდინარეობს გრევა, სწორედ ამას ემსახურება ეს ეკუმენიზმი, იგივე პერენიალიზმიც და სხვადასხვა ის თანამედროვე მოძრაობები სარწმუნოებრივი ჭყალებში კუთხით, რომელსაც ჩვენ უფრო და უფრო ხშირად ვხედავთ ბოლო პერიოდში და ესეც არის ერთგვარი დასტური იმისა, რომ ყოველი მომდევნო წელი უფრო უარესია ჩვენ ამ
ამ მასშტაბის ესეთი გაჟღერებული ერეტიკული სწავლებები, რომელიც დღეს მოვისმინეთ, თუნდაც იყო ადრე ნახსენები და ჩადენილი, მაგრამ ინტენსივობა, ხშირი შეხვედრები, რაოდენობრივად ამის გაკეთება მთელ მსოფლიოში და მოძრაობები, რომელიც ამასთან არის დაკავშირებული, ბუნებრივია, მომატებულია და ახლა ეს უკვე ერთგვარი სტატისტიკური მონაცემებია. ამიტომ ახლა ჩვენ რა შევაფასოთ საბოლოოდ რო ვთქვათ, ეს ნეგატიურზე არ გავჩერდეთ, ბევრი კარგი რაღაცაც ბუნებრივია ხდება, სადაც მატულობს ცოდვა, იქ მუნ გარდაემოტოს მადლი, ბუნებრივია ჩვენ პირველ რიგში მოხარულნი იმით ვართ, რომ ამ ეკუმენისტურ მოძრაობასთან და დაკავშირებით, რომელიც აქტივობის შესახებ ახლა მოგახსენეთ, ქართულ სამღვდელოებაში საკმაოდ დადებითი მართლმადიდებლური შეხედულების კუთხით დადებითი შეფასება მოყვა, მრავალი გადაცემა ვნახეთ, მრავალი პოსტი ვნახეთ სოციალურ ქსელში, რომელიც სწორად იყო ქადაგებები მამების, ბევრი მამების ქადაგებები, სადაც სწორად იყო შეფასებული ეს მოვლენები და მართლმადიდებლური მბრეული, ასე რომ ვთქვათ, სანდო ხელშია ამ დიდი ნაწილი მართლმადიდებლური მბრევლის ყოველ შემთხვევაში ნამდვილად. ეს დადებითი ელემენტებია, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ მოდერნიზმს აარძინავს, ჩვენ ვიცით, რომ ამ უნიის მომხრეები, შეერთების ერთგვარი ამ გაერთიანებების მომხრენი არიან ეკლესიაში, არსებობენ ესეთი ადამიანები, უბრალოდ ხშირ შემთხვევაში ისინი პირდაპირ ვერ ქადაგებენ, მაგრამ ვიწრო წრეში მათ არ აქვთ არანაირი დაბრკოლებები თავის მრევლთან ურთიერთობაში და ესეც ვიცით კარგად ჩვენ და ეს მოვლენებიც ვითარდება. კიდევ ერთი ისეთი შემაშფოთებელი ნიშანი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ადრე არ იყო, ჩვენ ადრე არ ვხედავდით ამდენ არამართლმადიდებლურ გამოვლინებებს საქართველოს ეკლესიაში, ესე ვიტყოდი, იგივე ეს ქუჩის ლიბერალიზმი თავის სამღვდელოებებით, რომლებიც გამოდიოდნენ პროტესტ და რევოლუციური სულით და რევოლუციისკენ მოწოდებებით გამოირჩევიან და უამრავი სტატუსი, უამრავი სოციალურ ქსელის აქტივობები ყოველდღიურად შეიძლება ზოგჯერ შემთხვევაში ხდება არა მარტო ერისკაცების, არამედ სასულიერო პირების მხრიდან და ესეც ერთგვარი ისეთი გახსნილობა მოხდა, რაღაც შემაკავებელი ფაქტორის მოხსნა, თითქოს ის ზღვარი გადალახეს და ყველაფრის უფლება მიეცათ ამ ადამიანებს, იმის მიუხედავად, რომ შემდეგ ამას მოყვა ეკლესიის მხრიდან სასჯელიც, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ეს ზღვარი, რომელიც გადაილახა და ის რიტორიკა, რომელიც დღესაც გრძელდება, არის შემაშფოთებელი და პირდაპირ დამაზიანებელი ადამიანებისა, რადგანაც ეს ხალხი აგრძელებს ქადაგებას ერეტიკული სწავლების, ერეტიკული სულისკვეთების, შინაარსის და ტექსტების გაზიარების და ეს ყველაფერი ბუნებრივია სულის სიკვდილის მეც არაფერს არ იწვევს მართლმადიდებლური კუთხით და ეს არის შემაშფოთებელი და სამწუხაროდ ეს გამოვლინება, რომელიც წელს ჩვენ ვნახეთ, გაცილებით უფრო უარესია, კიდევ ერთხელ ვამბობ, ვიდრე ეს იყო ადრე იგივე საქართველოს ეკლესიაში. კარგი მომენტით რო დავასრულოთ, მადლობა ღმერთს იმისთვის, რომ და მსოფლიოში ჯერ კიდევ არიან ბევრი მართლმადიდებლები, ჩვენ ვხედავთ, რომ მართლმადიდებლური სწავლება ჯერ კიდევ ჟღერს ბევრ ეკლესიაში, იწერება მრავალი წიგნები, სწორი მართლმადიდებლური შეხედულების, ბევრი ქადაგებები გვესმის, სწორი შეხედულების ყდლების და ეს რასაკვირველია, ეს ყველაფერი ჩვენ გვახარებს, რომ ასევე მოდიან, გრძელდება ეკლესიაში ადამიანების მოსვლა, ადამიანები აგრძელებენ სულიერ ცხოვრებას, იმის მიუხედავად, რომ გარკვეული პროცენტი შემცირებულია, მაინც ეს ყველაფერი ხორციელდება, მაინც ეს ვითარდება და ბოლოს რამდენადაც ეს ეკლესიური ცხოვრება გაგრძელდება, მართალი ადამიანები იქნებენ ეკლესიაში, მლოცველი ადამიანები იქნებენ ეკლესიაში, ბუნებრივია მეორედ მოსვლაც ეს ჟამიც გადაიდება და ის საბოლოო სამჟავროც გადაიდება და ეს იქნება ის შესანიშნავი დრო
კაცობრიობისთვის მოსამზადებლად და სწორედ ამ მზადებისთვის არის კაცობრიობა, ამ მზადებისთვის ვართ ჩვენ, რომ მარადისობაში მოხვდეთ და მარადიულ სასუფეველოში ვიმყოფებოდეთ ჩვენს ღმერთთან ერთად. რასაც ყველას გისურვებთ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და მომავალ შეხვედრამდე.